Ucrainuli წყაროების მიხედვით ალყაში მოქცეულ ქალაქ მარიუპოლის ფოლადის ქარხნის დაბომბვა ჯერ კიდევ გრძელდება. Მშვიდობიანი მოქალაქეების ნაწილი უკვე გაიყვანეს ქალაქიდან. Გუშინ რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა კადრები, თუ როგორ გამოყავთ მშვიდობიანი მოსახლეობა აზოვსტალის ქარხნის კომპლექსიდან. Აზოვის პოლკის მიერ გამოქვეყნებულ კადრებში ჩანს, როგორ ეხმარებიან ასამდე ადამიანს, რომ მიწისქვეშა თავშესაფრებიდან გამოვიდნენ. Ისინი ავტობუსებით როგორც რუსეთის, ასევე უკრაინის კონტროლირება ტერიტორიაზე გადაღავთ. Ერთ-ერთი ქალი ამბობს, რომ ძიმემ მდგომარეობაში იყვნენ. Მოზრდილებისგან განსხვავებით, ბავშვები ვერ უძლებდნენ შიმშილს და მუდმივად საჭმელს ითხოვდნენ. Პრეზიდენტმა ზელენსკიმ მადლობა გადაუხადა გაეროსა და წითელ ჯვარს მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაციის ორგანიზებისთვის. დღეს, როგორც იქნა, შევძელით აზოვსტალის ქარხნიდან მშვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაციის დაწყება. Მრავალკვირიანი მოლაპარაკებების, უამრავი მცდელობისა და შეხვედრის, სხვადასხვა ხალხისა და ქვეყნების ჩართულობით ეს შევძელით. Ჩვენ არ გავჩერებულ ვართ. Მუდმივად ცდილობდით მოგვეძებნა გამოსავალი და ჩვენი ხალხი გადაგვერჩინა. Როგორც ვარაუდობენ, მარიუპოლში ჯერ კიდევ 100.000 მოსახლემდეა ჩარჩენილი. Მათ შორისაა 1000-მდე მშვიდობიანი მოქალაქე, რომლებიც 2000 უკრაინელ მებრძოლთან ერთად აზოვსტალის ქარხნის მიწისქვეშა თავშესაფრებში არიან.